თორნიკე შენგელია კარიერას მოსკოვის ცსკაში განაგრძობს. საქართველოს კალათბურთელთა ნაკრების კაპიტანმა რუსეთის არმიის ცენტრალურ სპორტულ კლუბთან სამწლიანი კონტრაქტი უკვე გააფორმა. ტრანსფერი დღეს როგორც მოსკოვის საკალათბურთო კლუბის, ასევე ბასკონიას ოფიციალურმა ვებგვერდმა დაადასტურა. შენგელია ბასკონიაში 2014 წლიდან თამაშობდა და ამ ხნის მანძილზე 318 ოფიციალურ შეხვედრაში ითამაშა. განსაკუთრებით წარმატებული კი მისთვის გასული სეზონი იყო, როდესაც გუნდთან ერთად ესპანეთის ჩემპიონი გახდა. ბედნიერი ვარ, რომ ევროლიგის მოქმედ ჩემპიონ შევუერთდი და არაჩვეულებრივი კალათბურთელების გვერდით თამაშს ასეთივე სამწვრთნელო შტაბის ხელმძღვანელობით მოუთმენლად ველოდები. იმედი მაქვს, რომ ცსკასთან ერთად ევროლიგაზე და ვითიბი ლიგაში უდიდეს წარმატებებს მივაღწევ.